არჩევნების მეორე ტურის ოფიციალურად გამოქვეყნებული შედეგების მიხედვით ქუთაისის მერი იოსებ ხახალეიშვილი ჩვენი გადამღები ჯგუფი თემით დაინტერესდა და მოსახლეობა გამოკითხა რა მოლოდინი აქვთ მოქალაქეებს ახლა დარჩეული მერისგან და რა პრობლემებზე სურთ გაამახვილოს ყურადღება ქალაქის პირველმა პირმა ნახეთ შემთხვევითობის პრინციპით გამოკითხული მოქალაქეების პოზიციები მაგას ახლა წინასწარ ვერ ვიტყვი არ ვიცი İse unday muşağız, argi kutaysel ya. Kalak şirde bakla, ağız rağaç sev, kasak etebel ya. Kalak şu agar tatu var, rögeye bir dangre uli ya. İkanda kalak etep. Çemi azrit problem var. Şu anu kasar tobi guak talian çoda. Tak şirde bakal gazdes medi gar tobi. Nu tavro bizken alat, kurat gavis nakle baba. Anu halkizken ikhlebiyen nakle bat. Ez covid isak etkim oçası. Sıkdes pirvel rikşi ez. Ama asma vitxo me kalakiz kremzganolo bisakinde. Mere danaçenik ide uamravi sakmebia gasaketebeli. Bevri ragatsa aris gasaketebeli zogadat ჩვენს ქალაქში ბევრი საკითხი არის ინფრასტრუქტურის დაწყებული, სოციალურ-ეკონომიკური და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ახალი სამსახური, რომელიც შეიქმნა ბავშვის უფლებათა კოდექსის თანახმად, რომელიც შარშან 1 სექტემბერს ამოქმედდა, შეიქმნა სტრუქტურული ერთეული, რომელიც ბავშვთა უფლებების დაცვის კეთილდღეობის მიზნით არის შექმნილი და აი ამ კუთხით ეს არის ახალი გამოწვევა ადგილობრივი თვითმმართველობებისთვის, აი ამ კუთხით რა მიმართ რას გააკეთებს, იმიტომ რომ ბევრი თემა არის ბავშვებისთვის, რომელიც არსებით გადაწყვეტას ითხოვს. ხახალეიშვილი ავირჩია ჩვენ. როგორც პიროვნება, ძალიან კარგი პიროვნებაა და ალბათ გააკეთებს საქმეს. პირადად ვიცნობ ცოტას, იგი არის ხახალეიშვილი. ჯერ აის გადავლახოთ რა ეს რაც არის პანდემიის ამბავი, ყველაფერი და დანარჩენი მაგას არ ეშლება, არაფერი, ყველაფერს გააკეთებს. მე დაწუნებული ვარ მაგაში. ფილმის კადრებს